აი ესე იგი ისევ მთიანეთში ვართ ეხლა. მამა და ანებში. აი მზეზე ვდგავართ, მაგრამ საერთოდ არ ცხელა, პირიქით აი ძალიან მაგარი სიგრილია, იმიტომ რომ აი მაღალზე ვართ ამოსული, მარიამ ეს ხედები გამოაჩინა, მთელი იორის ხეობა, აი ხელის გულზეა გადაფენილი. ეს არის სოფელი მამადაანები მთიანეთში. აი საკმაოდ ხახნო. მაღალზეა დრონი. დრონი. არ უნდა გაიხედო ყველგან თემს უყურებ. დრონით გადავიღე და ნახავთ თუ როგორი ხედები და როგორი ბუნებაა გარშემო და ეს ნაკვეთი იყიდება ხა ცოტა გასასუფთავებელია. ვერ მოახერხეს რომ ამოსულიყვნენ თბილისში ცხოვრობენ მეპატრონეები და მაგრამ არის ძალიან მაგარი ნაკვეთი 2600 კვადრატულია. აქვე არის დაბლა მოსახლეობა, სოფელი, გარეგანათება და აი ასფალტენებიდან ეს 100 მეტრი აქამდე ხრეშიანი გზა ნაკვეთამდე, აი ეს ნაკვეთია, ხო შეიძლება ბევრი ვერაფერი დაინახოს და უცებ ანუ იქაც რაღაც კეთდება შენდება ზევით. აი და მოდგმული უკან აი სერიოზული ბუნება, ძალიან მაგარი ხედები და რო გასუფთავდება, არის ძალიან კარგი აი ეს ნაკვეთი და კიდევ კარგია კიდე იმით რომ ოდნავ დამრეცია, აი ხედავთ ალბათ აი ოდნავ ესეა დამრეცი, რაც ანუ იმით კაი იმიტოა რომ ანუ წყალი არ ჩაგიდგება თქვათ წვიმის დროს ნაკვეთში დაეშვება ქვევით რა. გაყოფა შეიძლება, იქიდანაც შეუყვება ესე გზა, იმ მხრიდან ანუ გაყოფა შეიძლება ამ ნაკვეთის, ასეც შეიძლება შუაზე სიგრძეზე რო გაიყოს და რავი, ძალიან კაი ნაკვეთია, 8 დოლარია ფასი კვადრატული. დანარჩენ რა დეტალებზე დამირეკეთ და დავილაპარაკოთ. დაბიდან აქამდე არის დაახლოებით 5 კილომეტრამდე რა.